ვიდეო თამაშების, სათამაშო კონსოლებისა და სხვა ელექტრონული მოწყობილობების ერთ-ერთმა უდიდესმა ამერიკულმა ქსელმა GameStop-მა 923 მილიონი დოლარის ღირებულების 45 მილიონი აქცია გაყიდა, რასაც კომპანიის ინვესტორები დადებითად შეხვდნენ, ხოლო აქციის ფასმა წინასაბეჭდ ვაჭრობაში თითქმის 27% იმატა. კონკრეტულად რა ფასად გაყიდა კომპანიამ აქციები, დაკონკრეტებული არ არის, მაგრამ როგორც GameStop-ში ამბობენ, გარიგება საბაზრო ფასით შესრულდა და არა წინასწარ განსაზღვრული ფასით. თავად ეს გადაწყვეტილება კი მოულოდნელი არ არის, რადგან მის შესახებ ინვესტორებმა ჯერ კიდევ მაისის დასაწყისში იცოდნენ, როცა ბაზარზე ეგრეთ წოდებული მიმი აქციების აღორძინების მორიგი ციკლი დაიწყო. თავად ეს სიმბოლური სტატუსი, რომელიც GameStop-ის გარდა AMC-ს, True Social-სა და კიდევ ათობით კომპანიას აქვს, ნიშნავს, რომ ამ კომპანიების აქციების ვოლატილობა ძალიან მაღალია, ფუნდამენტური რეპუტაცია კი არც ისე. ასეთი ტიპის აქციებს კიდევ ერთი თავისებურება გამოარჩევს: ისინი განსაკუთრებულად მოწყვლადნი არიან სოციალურ მედიაში გავრცელებული პოსტების მიმართ, როგორც დადებითი, ასევე უარყოფითი მიმართულებით. ამგვარად, ეგრეთ წოდებული მიმი აქციების ჩამონათვალში ხშირად ილონ მასკის ელექტრომობილების მწარმოებელ ტესლასაც ხვდებით. მსგავსი დინამიკი ზოგიერთი კრიპტოვალუტას ხასიათდება, რის გამოც ინვესტორები მათ ეგრეთ წოდებულ მიმ კოინებად მოიხსენებენ. საინტერესოა, რომ ეგრეთ წოდებული მიმი აქციები ერთგვარი ციკლურობით ხასიათდება, რომელიც თავის სილ უმეტესილად სოციალურ მედიაში გავრცელებულ რომელიმე განცხადებას ან მსოფლიოში მომხდარ გარკვეულ მოვლენას უკავშირდება. საფონდო ბაზარზე ეგრეთ წოდებული მიმი აქციების აღორძინების მიმდინარე ციკლი მას შემდეგ დაიწყო, რაც იუთუბერი და ფინანსური ინფლუენსერი როურენ ქითი ბოლოს 3 წლის განმავლობაში ინტერნეტში პირველად გამოჩნდა. თავად ეს ფაქტი კი იმიტომაა მნიშვნელოვანი, რომ როურენ ქითის მას შემდეგ არ დაუპოსტოს არაფერი, რაც მის განცხადებებს 2021 წელს GameStop-ისა და სხვა მსგავსი კომპანიების აქციების მასობრივი გაყიდვა, ანუ ეგრეთ წოდებული გაშორტვა მოყვა. ცნობისთვის გეტყვით, რომ ამჟამად ამერიკული GameStop-ის საბაზრო კაპიტალიზაცია 6 მილიარდ 600 მილიონ დოლარს აღემატება, ხოლო კომპანიის ერთი აქცია დაახლოებით 19 დოლარად ივაჭრება. საინტერესოა, რომ 2021 წლის იანვრამდე GameStop-ის აქციები დაახლოებით 4 დოლარად ივაჭრებოდა, მაგრამ მოგვიანებით ფასი წასეწია და კომპანიის ერთი აქცია 91 დოლარზე მეტად ივაჭრებოდა. იმ დროს კომპანიის საბაზრო კაპიტალიზაცია 22 მილიარდ 600 მილიონი დოლარი იყო. მას შემდეგ აქციის ფასი 76% მეტად არის გაუფასურებული.